დით ჩვენ ძვირფასო მაყურებლებო და მე როგორც უკვე სამას ჯერ ვთქვი, დღეს ჩვენ სტუმრად ყავს არანინას მეხუთე სეზონის გამარჯვებული ქალბატონი მარიამ ბიგვავა, რომელიც არის ისეთი ნიჭერი, რომ ჩემზე ბედნიერი ხა აქ არავინ არ ხართ თქო. გადასარევი გოგო ყველა ბედნიერი ვარ გაგვანებით. მეგრული სოლიდარობის უფლება ჩვენ. არა, მეგრული სურო სვანი იყოს თუ რაჭველი არ აქვს მნიშვნელობა, ეს ბავშვი ისეთი ნიჭერია, რომ არ აქვს წარმომავლობა საქ გადამწყვეტი მნიშვნელობა. თან სიმღერის გარდა ნახეთ რამდენი რაღაცა შეუძლია. ვიცი რომ ველურ ბოლაში ხარ წარმატებული და კიდე კარატეში. ახათ 11 წლის და ეს ყველაფერი ამ დროის განმავლობაში რანაირად მოასწარე მითხარი? ნუ ახლა ვცდილობ ყველაფერს და აი რაცა ცდილობ ყველაფერი გამოგდის. როგორი პასუხი იყო? ყველაფერი შეხარ არაჩვეულებრივი გოგო და ყველაფერი გამოგივა ცხოვრებაში დაიმახსოვრე. ეს რა არაჩვეულებრივი გარეგნობა აქვს რაღაც ესეთი ნაზი და ძალიან ლამაზი ხარ და სპორტი თან ასეთი აქტიური თან ვიცი რომ თავისუფალ დროს ფეხბურთსაც თამაშობ. ჩემი ბავშვობა გამახსენდა. რაფერის ქამარი გაქვს კარატეში? ჯერჯერობით მწვანე ქამარი მაქვს და კიდე ვაგრძელებ. რა იდეა? შამამდე რამდენი დარჩა? შამამდე დამრჩა 2 ქამარი. ო რა არის? და გინდა რა ეხო შავი ქამარი? ანუ აქტიურად ხარ ამაში ჩართული? ანუ აბა რა. სრულად ესეთი ვარჯიშებიც გაქვს ხო? სავარაუდოდ. დიახ, ეხლა ესეთი გრაფიკი გვაქვს რომ ხშირად ვერ დავდივარ კარატეზე, მაგრამ ეს ევროვიზიაც რო ჩამთავრდება, კიდე აქტიურად უნდა გავაგრძელებ. კარგი ხა, ისე დაлаპარაკე გიობა სპორტმენია ეს ბავშვი. როგორ მოხდი რანინაში, როდიდან ღერი, რა არის შენთვის ეს რანინა და გამოსtildeება ეს მიამბე? სიმღერა, აი როგორც მშობლები მეუბნებიან, რამდენიმე თვის ვიყავი უკვე რო დავიწყე სხვადასხვა მელოდიების ღიღები ბატონო. ეგრეიც. და მაგალითად რანინაში დედა ჩემს ოცნება იყო და ჩემი ოცნებაც რომ მიგვეღო მონაწილეობა, იმიტომ რომ რო ვიყავი პატარა, ვუსმენდი ხოლმე ამ სიმღერებს და ევროვიზიასაც ვუყურებდი აქტიურად, ძალიან მომწონდა ეს. რო იყავი პატარა, ეს რომელი ასეთი იყო? 5 წლის, 6 წლის, 5 წლის, ეგრე. და მიხვედი რანინაში, დაგხვდნენ იქ ძალიან ნიჭიერი ბავშვები, იმიტომ რომ ყველა ერთი მეორეზე უკეთესია, ეს კონკურენცია როგორი იყო შენთვის მაგალითად? კონკურენცია, რა თქმა უნდა, მაღალი იყო, მაგრამ მე ვთვლიდი ყველა რანინელს ჩემ მეგობრად. ეს ეგენი იყვნენ ჩემი ოჯახის წევრები, აი, რა ვიცი, ძალიან მიყვარს 10 მართლა. ეს გეტყობათ კიდეც, როდესაც უყურებ. ხო, სიყვარული უფრო ვიდრე კონკურენცია. ბავშვი, ყანაირად არ შეიძლება. იცი რა მითხარი, მუსიკოსებთან გიწევთ ხოლმე, თქვენთან პროფესიონალებთან ერთად რაღაც ტურების შესრულება, ხო? აი ეს როგორი გამოცდილება იყო, რაღაცა თავიდან ხო არ ინერვიულეთ მაგალითად? რა თქმა უნდა, უცხო იყო ჩვენთვის, უმეტესობისთვის. მაგრამ შენ ვისთან იმღერე? სხვადასხვა ტურში, სხვადასხვა ეს მოწვეული სტუმრები ყავთ ხოლმე და სულ სხვადასხვა ადამიანებთან ერთად ღერიან. დიახ. და პირველ და მეორე ტური ცოტა ნერვიულობდით ყველა ბავშვი, რა თქმა უნდა, მაგრამ მე უკვე ეს მივეჩვიეთ ეს და ეს გახდა ყოველდღიური რუტინა ჩვენი და ძალიან სასიამოვნო იყო. მარიამ, ქართველი მომხრელებიდან ვისთან ოცნებობ სიმღერაზე? დუეტზე. რატო ქართველებიდან იყოს უცხო? მარემ, სოფლიო. ქართველი მაინტერესებს, რადგან ქართველები. ძალიან მინდა ნუცა ბუზალაძესთან ერთად. გაუხარდაბა ძალიან დარწმუნებული. ძალიან მინდა. ჩემთვის არის მისაბაძი პიროვნება ნამდვილად და და უცხოელებიდან? აჰა. უცხოელებიდან, რა ვიცი, ნებისმიერი გამიხარდება. ნებისმიერი. ფავორიტი არ ყავს მომხრალი, რომელიც ძალიან მიყვარს. ბიონსე მიყვარს ძალიან. კი, ბატონო. დემონებაშიც კარგად ვართ. აქ რა დევს მოდი ამაზეც რომ გითხრა? კი ბატონო, ეს ჯილდოები რომელიც გვიმის რანინას ჯილდო ვიცანი. დიახ, ის არის რანინას. ეს რისი მედალი გვაქვს აქ? ეს არის კარატეში ჩემპიონატზე. ეს რანინა ეს თასი რისია. ეს ველორბოლის თასი არის. აა, ველორბოლი. ფეხბურთი არ მოუტანია. არის კიდევ რაიმე სპორტი რომელიც მოგწონს? ფეხბურთი მიყვარს ძალიან. აი, კიდე მაგის გარდა, იმიტომ რომ აშკარად ბევრ რამეს ხარ მოდებული და კალათბურთსაც თამაშობ ხოლმე. მარიამ, თავისუფალი დრო გაქვს? იმიტომ რომ მომდევნო კითხვა მინდა დაგისვა, რა საკეთებ თავისუფალ დროს და გაქვს საერთოდ? თავისუფალ დრო კი, გამონახავ. ხო. გამონახავს ერთ და სწავლა? ეჭო ხატვა გიყვარს? კი, ხატვა მიყვარს. დაამასობაში სწავლა და სკოლა რა შვება? კი ბატონო, სწავლასაც და სკოლასაც ვცდილობთ რომ არ ჩამორჩეთ. აჰა. ამ ნაწილში მრავლობიჩი საუბრობს ძილო. არ ჩამორჩეთ, ხო? ძალიან აკადემიური როა შეიძლება. იგი სერიოზული და რაღაც თქვენო. ეხლა მოიყევი როდის არის ტური უკვე ევროვიზიაში და რა სიმღერით მიდიხარ? ევროვიზია
Eurovizia არის 11 დეკემბერს და ჯერჯერობით სიმღერა არის სიმღერა მუშავდება მზადების პროცესში არის და ცოტა იცი უკვე რამე მელოდია მოსმენილი გაქვს მაგაზე უკვე ეს აღარ არ შეიძლება ეგეთები აი მღერეს ხო არ გეუბნები ხო ეგეთები არ იყოს აქ არის ინტერესი შეიძლება თქვა თუ ეგეთ სიურპრიზია გიგა კუხიანიძეზე კი გიგა წერს კარგი და ხო არ ნერვიულობთ ცოტა იმიტომ რომ ევროვიზია კიდევ უფრო მასშტაბური პროექტია რა თქმა უნდა ხელავ ეს ჩაულებრივია, მაგრამ დარწმუნებული ვარ სცენაზე რომ გავალ, ვიზავ ჩემ გასაკეთებლად.